ეპილეფსიის გამო აც არავისთან კავშირი არ მქონდა, ხედავდი ორ ხალხსაც ეშინოდათ, აი თუ ჩემ გვერდით ცუდად არ გაყვდნენ, ხშირი მქონდა ადრე კრუჩხები უფრო. ის სიცოცხლისთვის მარტო იბრძვის, დღისით გამაყრუებელ სიჩუმეში, ღამით ჯოჯოხეთური კრუნჩხების ხმაში. კარინე მარტო ხელაქარია, მისი ცხოვრება კი დაბადებიდან დაწყებული ბრძოლაა გადარჩენისთვის. ხშირი კრუნჩხების შედეგად მერე რომ ვარდებოდი, ხან საწოლიდან, ხან ქუჩაში, ხან ავტობუსში, მერე დავაზიანე მკერდი. აღმომიჩნდა კიბო, წამლების საშუალება არა მაქვს და ექიმმა თქვა, რომ შენ უწამლოდ არ შეიძლება შენი წამლის მიტოვება ერთი დღითაც კი. სიმსივნის გამო საბრალო ქალს მკერდი მოკვეთეს, მაგრამ ვერაგმა დაავადებამ ისევ იჩინა თავი მის სხეულში. კარინე ექიმთანაც კი ვერ მიდის გამოკვლევებზე, ვერც მედიკამენტებს ყიდულობს. ეპილეფსიის მძიმე შეტევების შედეგად მარცხენა ხელი პარალიზებული აქვს. ავადმყოფობამ და სიღარიბემ კარინეს ცხოვრება ჯოჯოხეთად უქცია. ისეთი წამლებია, ისეთი ფასებია, როგორც ავადმყოფი, ბევრი რამე ჭირდება. ადამიანი არ ავთვლი მე ჩემი თავი. აი უბრალოდ ღმერთი მაძლევს ძალას, რომ ვიარსებო რა, ვის უნდქო და მithom ვარ. 25 წლის ასაკში დედამ დაავადებულ შვილს სახლის კარი ცხვირწინ დაუხურა. ის კი წავიდა ავადმყოფი, უიმედო, დაუცველი, პატარა ჩანთით და უზარმაზარი ტკივილით. მას შემდეგ კარინე 4 კედელშუა მარტოობაშია გამომწყდეული, სასტიკ დაავადებასთან მარტო, მხოლოდ ღმერთის იმედად ცხოვრობს. დედა ჩემი სანამ გამაგდებდა, ყოველდღე უხეშად ვღებულობდა, საჭმელს არ მაჭრედა, ჭირიჭამეო, მithom შავი ქვა დაბადებულიყო, უფრო არ ჯობდაო. ემ სახში შენ ხარ ზედმეტი ბარდი, მომშორდი, მომცილდიო, შენი ფეხი ამ ოჯახში არ დავინახო. გაუსაძლისი შეტევები საცოდავ ქალს ყოველდღე აახლოვებს სიკვდილთან. მისი ყოველი დღე შესაძლოა უკანასკნელი იყოს. მეგობრებო, კარინე ერთხელ უკვე მიატოვეს, მაგრამ ჩვენ არ მივატოვოთ სიკვდილთან ბრძოლაში. დავეხმაროთ სანამ გვიან არ არის. ისიც ხომ უფლის შვილია. ვიღაცა იყოს თქვა დამარიგოს რა. რომ იქამდე არ მივიდეს საქმე, რომ ცუდი საქმე არ ჩავიდინო. ჩემი ხელით მე არ მოსკო ჩემი სიცოცხლე.